და ერთი რაღაც მაინტერესებს. ასე ყველას როგორ ამარცხებ? ჰა. აი თუ ბიჭი ხარ, კობა ناقოფია დაამარცხე. მიდი აბა. ეგ ისეთი მაგარია 100 კილო ოქროს გეჭავს. ოჰო, ეგ ისეთი მაგარია ზუგდიდელი ნაციონალი კოორდინატორი ქალები ყავს გადაგდებული. აბა. ხო, რამდენი იცით ასეთ ისტორიაში? მითხარით რამდენი? არც ერთი. თვით ოსმალეთის ფაშაც კი ვერ ბედავდა მაგას, მაგრამ ბოლნისის ფაშამ გაბედა. დაპირისპირება ზუგდიდის მერობის ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის გუნდში სანდრა რულოვსის საარჩევნო შტაბთან კობა ناقოფიასა და პარტიის კოორდინატორებს შორის შელაპარაკება მოხდა. კოორდინატორები პარტიის პოლიცაბჭოს წევრ კობა ناقოფიასგან გაწეული საქმიანობისთვის ანაზღაურების გადახდას მოითხოვდნენ. როგორც ირკვევა, თითოეულ კოორდინატორს 300 ლარის ოდენობის თანხა უნდა ჩარიცხოდა, თუმცა დაპირებული თანხა ناقოფიამ მათ არ გადაუხადა. მართლა რა ღარიბი და უბედური ქვეყანა ვართ რა. აი ადამიანმა იცის რომ მთელი ცხოვრება ნაციონალი უნდა ეწახონ და ამაში მარტო 300 ლარს ეთხოვს და იმასაც არ აძლევენ. არა, ცრემლი მოგადგება რა. თქვე კაი ხალხო, კობა ناقოფია, ფულის გამყოფია? აი ხო იცით ახლა როგორ უჭერს? ხო იცით როგორ? არა, მიწას ჩიჩქნის თავი რომ რაღაცნაირად ირჩიროს. პარლამენტამდე მისასვლელი ფულიც კი არ აქვს და ახლა ამ 300 ლარს თქო თქვე. ბარემ ოქროს საბადოს წილში ჩასმაც მოთხოვეთ, კაც. ან რატომ უნდა გადაგიხადოთ ფული? თქვენს ახლა ერთბაშად არჩევნები არ მოაგებინოთ რა. შენა კობა, მე მითხარი აბა რა ბაზარია. რატო არ უხდი მაგათ ფულს, კაც? ჩეულებრივი საარჩევნო პროცესია. ნო, უყურე შენ. შორიდან რომ შევხედე, მეგონა ხალხს ატყუებდა და ახლოს რომ მივედი თურმე საარჩევნო პროცესი არ ყოფილა, კაც. მაგრამ მე როგორც ვიცი, საარჩევნო პროცესი არის სიტუაცია, როდესაც არჩევნებამდე კოორდინატორს ტრაში უძრებ. და ეს რაღაც სხვა რაღაც. აი თქვენც კიდე გადამრევთ რა. რა მნიშვნელობა აქვს ახლა თქვენ კაი ამომრჩევლის შვილებო? ფეხებზე იმ ყუჩი ფურცლის ჩაგდებამდე დაგიკიდებენ თუ ჩაგდების მე? კობამ უკვე უარყოთ თანაც ისე რომ მამალს ერთხელაც არ უხივლი. მოგზავნილი ხალხი იყო ნაწილი ალბათ. მე ასე ვარაუდობ, როგორც თვითონ იძახიან. ნახეთ რა თქვა ამ მოგზავნილმა, ეგერი მოგზავნილები არიან. თუმცა მე გაახსენდა რომ არჩევნებს ჯერ არ ჩაულია და მაინც თავი დაიზღვია და დაამატა. მოგზავნილები არიან ალბათ. ალბათ 300 ლარსაც ეგრე დაგპირდა. მოგცემთ ალბათო. მაგრამ ყველაზე მაგარი მაინც ფრაზის დასასრულია. მოგზავნილები არიან ალბათ, როგორც თვითონ იძახიან. ანუ კოორდინატორები კობა ناقოფიასთან მიდიან და ეუბნებიან ჩვენ მოგზავნილები ვართ ალბათ და 300 ლარი მოგვეციო. მოკლედ ისე მიდის საქმე რომ არ ამგონია ფრაზის ეს დასასრული ამ ამბის დასასრულის აღმოჩნდეს. ჩამერთეთ ერთი ამბის გაგრძელება. ნაციონალურ მოძრაობას ზუგდიდის ორგანიზაციის წევრები ტოვებენ, ამის მიზეზი ხელფასების გადაუხდელობა. ისინი ამბობენ რომ კობა ناقოფია მოატყუა და დაპირებულ თანხას ვერ იღებენ. ამის გამო 30-მდე ადამიანი, რომლებმაც პარტიიდან წასვლის შესახებ განაცხადეს, ნაციონალურ მოძრაობაში სუსის აგენტ პროვოკატორებად მონათლეს. ფაქტს კი პროვოკაცია უწოდეს. მოკლედ ზუგდიდში ისე აირია ნაცების საქმე რომ იქაურამბებს ჩემი კორესპონდენტის მეტი ვერავინ გაარკვევს. ამიტომ შემთხვევის ადგილიდან სწორედ ჩემი კორესპონდენტი ირაკლი ხრიკაძე ჩამერთვება. ირაკლი, რა ხდება მან? მართლა იშლება ნაციონალების შტაბი? რა ვერ გაიგეთ, კაცო, რა ვერ გაიგეთ? ნაციონალური მოძრაობა არასდროს იშლება. უბრალოდ ეგ გაყოფით მრავლდება. მოიცა, კაცო, 30 კაცი რომ წამოსულა პარტიიდან, ეხლა ეგეც გამრავლებაა? ბასიქო, ეგ 30 კაცი წავიდა თვალის ასახვევად, რა გჭირ შენ კიდე რა? ქოცებს რომ მოღალატეები ჰქონებოდა და თავიანთ რიგებში შეეშვათ. მერე კი იმათ ხმლები გაეძროთ და დარეოდნენ ქოცებს. აბა, მოიც, შენ გინდა თქვა რომ ახლა აი მოვლენები სწორედ ასე განვითარდა? აბა, რა თქმა უნდა, ესე იგი 30 კაცი ნაცების პარტიიდან დაიძრა, ქოცების რიგებს მიაღწია, მაგრამ მე ხმლები ვეღარ გააძრო, იმიტომ რომ თურმე კობა ناقოფია მანამდე შეპირებული ხმლები არ მისცა. როგორც ვიცი, თვითონ კობა ناقოფია ამტკიცებს რომ პარტიიდან წასულები ნაციონალები არ არიან და ამის დასამტკიცებლად მათ ეს პროვოკატორებს უწოდებს. ეგ როგორ არის იცი, აი ناقოფია მათ პროვოკატორებს კი უწოდებს, მაგრამ ამით სულაც ვერ ამტკიცებს რომ ისინი ნაციონალები არ არიან. მოიცა, რა თქმა უნდა, ასია თუ ისე ბოლოს მაინც გამოდის რომ ნაციონალური მოძრაობიდან 30 კაცი წავიდა. იცი რას გეტყვი? ძალიანაც კარგი თუ წავიდნენ რა. ფული არ გადაუხადეს და ერთი ამბავი ატეხეს და დუბინკა რო გადაამტრიო მაგათ, ხო შეგიყრიან თელ ქვეყანას, ა? ბოდიში, რასაკეთებ? რა, ალო. რა გინდა კობა? სად ვარ და ისევ შენ გაправებ ტელევიზორში, კაცო?
ახლა მაინც მომეც ის სამასი ვარ შენ რა. რა? რა კოორდინატორი ქალები დაგესხნე რა ხდება? სასტიკად გისწორდებიან, კაი კაცო აღარაფერი მჯერა შენი კაცო. არგენტობის სიტყვაზე არა. არგენტობი რომ თავს დაგესხნენ კოორდინატორი ქალები. თუ გინდა დაგიჯერო ჩამირთე ვიდეო მასალა. ჩამირთება გამოუშვი ვიდეო. უი მართალი ყოფილა კაცო დაანებეთ მაგ კაცს თავი დაანებეთ თავი კაცო უაწვალებთ მაგ კაცს ხობა ხობა მოვდივარ მოვდივარ ხობა მოვაჭრიან კაცო უნდა გადასუსხავენ მაინც კიდე ვიგულდა უნდა გადაკეთარო ხობა მოვდივარ ან ისე მე გავაჩერებ კაცო მომავალ შაბათამდე დამელოდეთ აქ ვასმედია გაჩერეთ მეთქი